შეგიძლია მანახო სად მათე, მარკო, ლუკა ან იოანე იძახნენ, რომ ბიბლია ღმერთისგან მიიღეს. მეორე, შეგიძლია მანახო სად მათეს სახარებაში, ან ლუკას სახარებაში, ან მარკოს სახარებაში, ან იოანეს სახარებაში ისინი ითქვეს, რომ ღმერთისგან მიიღეს სახარება. არ უთქვიათ. ოკეი. კაია, წარმოიდგინე. აი მაგალითი, წარმოიდგინე მე დავწერე ეგ წიგნი. და ამ წიგნს მე არასდროს მitქვია, რომ ჩემი წიგნი არის ღმერთისგან. შენ გონია შენ გაქვს უფლება, რომ თქვა რომ ჩემი წიგნი ღმერთისგანაა, როცა მე არ მitქვია. კიდევ ერთხელ ამიხსენე ეგ მაგალითი. მე დავწერე ეს წიგნი და არ მitქვია, რომ ეს წიგნი ღმერთისგან არის. კარგი, ოკეი. შენ გონია რომ შენ გაქვს უფლება, რომ ჩემს მერე მოხვიდე და თქვა, რომ ჩემი წიგნი არის ღმერთისგან, როცა მე არ მitქვია ეგ. მე მივხვდი შენი არგუმენტი, კარგი. და მე გეტყვი პასუხს კონკრეტულ ამ არგუმენტზე. თუ ეს მოხდა ბიბლიაში, მე ვიტყვი კი, ეგ არასწორია. კარგი? თუ წაიკითხავ იოანეს სახარებას, ის იძახის რატომ დაწერა. და მიზეზი, რომელიც თქვა, რომ რატომ დაწერა სახარება, რომ ხალხი იცოდეს ვინ არის იესო. და აქ ნათელად თქვა მიზეზი, რატომ დაწერა ეგ წიგნი, მაგრამ არ უთქვია, რომ ღმერთისგან მიიღო. მთლიანი ახალი აღთქმა არის ღმერთისგან. კაი, გეყოფ, მე ეხლა იმის თქმა მინდა შენთვის. არის წიგნი, რომელიც დაიწერა ვიღაცის ცხოვრებაზე. როგორც ისლამში ჩვენ გვაქვს იბნ ქეთირის წიგნი, რომელმაც დაწერა მას შუამავალი მუჰამედის ცხოვრება. ეს არ ნიშნავს, რომ იმის გამო რომ ლაპარაკობდა მუჰამედზე მშვიდობა მას. ეს ხომ არ ნიშნავს თუ იბნ ქესირი ლაპარაკობდა მუჰამედზე ნიშნავს, რომ მისი წიგნი ღმერთისგანაა. ანუ შენ იძახე, რომ იმის გამო რომ იოანე თქვა, რომ დაწერა სახარება იმის გამო რომ იცოდე ვინ იყო იესო და რომ ეთქვა შენთვის რომ გადარჩენა არის მასთან ერთად, ეს ხო არ ნიშნავს რომ მისი დაწერილი წიგნი მიიღო ღმერთისგან? არც უთქვიათ არასდროს. კარგი. იმის გარდა და მე შეგიძლია დაგეხმარო. პავლეს გარდა. პავლემ თქვა რომ ყველა წიგნები არის ღმერთისგან. კარგი? მაგრამ ქრისტიანი სწავლულები გეტყვიან, ეს არ ეხება ახალ აღთქმას. როცა პავლე მაგას იძახდა, ის ლაპარაკობდა ძველ აღთქმაზე. კარგი. იმიტომ რომ როცა პავლე ეგ თქვა, მათე, მარკო, ლუკა, იოანეს სახარება არც იყო დაწერილი.